არავითარ შემთხვევაში არ უყურო ამ ვიდეოს, თუ არ გინდათ წონაში დაიკლო შიმშილისა და სტრესის გარეშე. მე ვარ მანო, პერსონალური კვების კონსულტანტი 11 წლიანი გამოცდილებით. მყავს უამრავი კმაყოფილი და შედეგიანი მომხმარებელი. რჩევა ნომერი პირველი. დაივიწყე შიმშილი. შიერი დიდხანს ვერ გაძლევ. მეორე, არ ამოიღო რაციონიდან მთლიანად საყვარელი საჭმელი, უბრალოდ ისწავლე რაოდენობის კონტროლი. მესამე, ნუ ეცდები დაიწყო იდეალურად. მთავარია პირველ ეტაპზე ამოიღო ტკბილეული და ცელმეული კვებიდან. მეოთხე, იმოძრავე, იპოვე ისეთი ფიზიკური აქტივობა, რომელიც გსიამოვნებს და არა გტანჯავს. და ბოლოს, ყველაზე მთავარი, დაიმახსოვრე, შედეგი მოდის მაშინ, როცა არ ჩერდები. ნუ ჩაიქნევ ხელს ერთი ცუდი დღისა და დარღვევის გამო. თუ მარტო არ გამოგდის იდეალური შედეგის მიღება, მე შემიძლია დაგეხმარო ამ პრობლემის მარტივად მოგვარებაში. ინდივიდუალურ კონსულტაციაზე ჩასაწერად მომწერე პირად შეტყობინებაში, რამდენი კილოგრამის დაკლება გსურს. მე აუცილებლად დაგეხმარები.